Next level leadership. ეს იყო თემა, რომელზეც ლეო ინსტიტუტის დამფუძნებელმა გუშინ კიდევ ერთი ვორქშოპი გამართა. ცხადია ლიდერშიპის ეს ვორქშოპი ლეო მეთოდოლოგიის მიხედვით გაიმართა, რომლითაც NASA შეღის ვიზას Boeing-ის და მსგავსი კომპანიების ტოპ მენეჯმენტი მუშაობს თვითგანვითარებაზე და რომელზეც სემი კოენი თავის ბოლო წიგნშიც საუბრობს. ათი აკეშვილი მოგიყვება გუშინდელ ვორქშოპთან დაკავშირებით უფრო დეტალურად. 21 ივნის სოლო ლაუნჯში ლეო ინსტიტუტის დამფუძნებელმა სამი კოენიმ ჩაატარა ლიდერშიფის ვორკშოპი Next Level Leadership. ვორკშოპი ლეო მეთოდოლოგიის მიხედვით ჩატარდა, რომლითაც NASA, Shell, Visa, Boeing, Moleskin და მსგავსი კომპანიების ტოპ მენეჯმენტი მუშაობს თვითგანვითარებაზე და რომელზეც Simon Sinek წერს თავის ბოლო წიგნში The Infinite Game. ეს არის მეთოდოლოგია, რომლითაც გუნდში ნდობის და გულწრფელი მხარდაჭერის კულტურის შენება შეიძლება. ჩვენ გადავწყვეტთ, რომ ეს ერთი საღამოიანი ვორქშოპი ჩაგვეტარებინა ლიდერებისთვის, ვისაც სურს რომ გაიგოს მეტი თუ რაზე არის მეთოდოლოგია და რატომ შეიძლება იყოს სასარგებლო ეს ორგანიზაციებისთვის და ლიდერებისთვის. წელს დაულანჩეთ პირველად საქართველოში ეს ერთწლიანი პროგრამა და სექტემბერში ვიწყებთ სწავლას, ასე ვთქვათ. გარდა იმისა, რომ ეს ერთწლიანი პროგრამა რისი დიზაინიც გავაკეთეთ ლიდერშიპისთვის, რომ მოემზადონ ცვლილებისთვის, ამის გარდა მუშაობთ ორგანიზაციებთან, ვისაც სურს რომ თავიანთ ორგანიზაციაში მოახდინონ დიდი ცვლილებები და ხედავენ, რომ ამისთვის მზად არ არიან თვითონ ან თიმის წევრები ან თანამშრომლები. რაც შეეხება თავად ვორკშოპს, სამიმ აუდიტორიას საკუთარი მრავალწლიანი გამოცდილება გაუზიარა და ლიდერებს პრაქტიკული სავარჯიშოები შესთავაზა იმისთვის, რომ უკეთ შეძლონ საკუთარი ცხოვრების და ორგანიზაციის მართვა. კომპანიებში მოტივირებული თანამშრომლების არსებობა დღეს მსოფლიო გამოწვევაა და ცხადია ძალიან მნიშვნელოვანია. სტატისტიკურად დასაქმებულების 75% დემოტივირებულია და საკუთარი სამსახური უმეტესად ზულთ. ამიტომ ჩვენი დღევანდელი შეხვედრის მიზანი იყო, რომ რაც შეიძლება მეტად დაინტერესდნენ ადამიანები თვითგანვითარებით, რითიც სამუშაო მოტივაციას აიმაღლებენ. შეხვედრაზე ბევრი საინტერესო და აქტუალური თემა განიხილეს. შედეგად ვორკშოპმა აუდიტორიაში ლიდერობის, ორგანიზაციის მართვის და თვითგანვითარების საკითხებზე კიდევ უფრო მეტი ინტერესი გამოიწვია. ძალიან საინტერესო ვორკშოპი იყო, ძალიან ბევრი ინსაიტით იყო სავსე და ვფიქრობ, რომ როგორც პირადი, ასევე სამსახურებრივი უნარჩვევების განვითარებაში ძალიან დამეხმარება და ზოგადად ლიდერშიფის უნარჩვევების ჩამოყალიბება მგონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ადამიანისთვის ორივე ჭრილში, ასე რომ ვთქვათ და ძალიან მიხარია, რომ დღეს აქ მოვედი, იმიტომ რომ ვაპირებ დიდხნიან კურსზე ჩაწერას და ჩართვას ესე რომ ვთქვათ და ძალიან კარგი წინაპირობა იყო, რომ ნამდვილად გაამართლებ ჩემს იმედებს და ესე რომ ვთქვათ, დიდი მოხარული ვარ, რაც შეიძლება მალე დაიწყოს დიდხნიანი კურსი. აღსანიშნავია, რომ სამის კოენის მეთოდოლოგია დაინტერესებულ ადამიანებს გრძელვადიანი ცვლილებების მიღწევას სთავაზობს და უკვე 40 წელია წარმატებით ეხმარება მათ ტრანსფორმაციაში მთელი მსოფლიოს მასშტაბით. შედეგად ამ ადამიანებმა ინდივიდუალურად და გუნდურად საკუთარ თავში დაინახეს შეზღუდვები და მათ მიღმა აღმოაჩინეს უფრო წარმატებული და ხალისით სავსე ცხოვრების პოტენციალი. და ბოლოს, ლეო მეთოდოლოგია აღიარებულია მსოფლიოს ისეთ საუკეთესო ბიზნეს სკოლებში, როგორებიცაა ჰარვარდი და MIT. მასთან არ არის ყოველთვის საკმარისი საუბარი ერთი ინტერვიუს ან ერთიანური შეხვედრისას, ამიტომაც ნებისმიერ შესაძლებლობას არ უშვებს ბიომში ხელიდან, რომ სამი კოენი ლეო ინსტიტუტის დამფუძნებელი არ მოიწვიოს ჩვენ სტუდიაში და დღეს არ იქნება უბრალოდ ჩანაწერი ინტერვიუ. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ასე მიიყოს ჩვენთან ერთად და სამი გაგვიზიარებს ბევრ სიახლეებს. მე მინდა მადლობა უთხრა, რომ ჩვენთან ერთად ასევე არის ეკა პაპიაშვილი, რომელიც ლეო ინსტიტუტის ასისტენტია, coach-ის და მადლობა მასაც მოგზაურობისთვის სამი. Great to see you again here with us. ორთავე ენაზე წავიყვან საუბარს, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან გვინდა რომ ეს ხმა ისმოდეს სამის ნათქვამი როგორც ინგლისურად, რასაც ეკას დახმარებით და მეც შევეცდები გარკვეულწილად შევეხიდო ეკას ამ ჯაფაში, გადმოგცეთ სამი კოენის ლეო ინსტიტუტის დამფუძნებლის მოსაზრებები. ჩემ პირველი კითხვა მაინც შეეხება მთავარს ლიდერშიპის ტრენინგებთან დაკავშირებით ბაზარზე, რომელიც სულ უფრო და უფრო მეტი ხდება და სამის აზრით ძირითადად მაინც მაინტერესებს, რატომ უნდა გადაწყვიტოს კომპანიამ, რომ აღნიშნულ ტრენინგებს მიხედოს, ასე რომ ეკა პირველ კითხვაზე შეგიძლია არ ენერვიულო უკვე დასმულია. სამი, my first question goes in regards of leadership trainings generally on the market. It's becoming more and more trending.
But at the same time, the question still remains why it is so much important for the company itself, and at the same time, do you have an answer on the question why company should run this leadership program? It's true that it's very trendy. ჭეშმარიტება მართალი რომ ძალიან პოპულარული გახდა ბოლო დროს. And I think when there is a trend, it's because there is a need. და მე ვთვლი რომ როდესაც რაღაც პოპულარული ხდება სწორედ იმიტომ რომ ამის საჭიროება არის. Maybe CEOs and management team is not really aware of the deep need or what they can get out of it. შეიძლება გენერალური დირექტორი და მმართველობა მენეჯმენტი არ იყოს გათვითცნობიერებული იმასთან დაკავშირებით თუ სიღრმისეულად რაში სჭირდებათ ეს კურსი და რა არის მათი საჭიროებები. I even met one yesterday who said we have no budget. ერთი შეხვდა მაგალითად გუშინ რომელმაც თქვა რომ უბრალოდ ბიუჯეტი არ გვაქვს ამისთვისო. So let me give you my point of view. ამიტომ გაგიზიარებთ ჩემს აზრს. Gallup made a survey in over 165 countries. ალბმა ჩაატარა კვლევა 165-მდე, 165-ზე მეტ ქვეყანაში. And they came with the conclusion that 85% of the employees don't like or hate their work. და მივიდნენ დასკვნამდე აღმოაჩინეს, რომ თურმე 85%-მდე თანამშრომლებს არ უყვართ ან უბრალოდ ზულთ თავიანთი სამსახური. Let's say your company, it's not the case, maybe you are at 70%, it means 30% are really motivated. შეიძლება თქვენი კომპანია გამონაკლისი იყოს და თქვენთან მხოლოდ 70%-იანი მაჩვენებელი იყოს, რაც ნიშნავს იმას, რომ მხოლოდ 30%-ია ჭეშმარიტად მოტივირებული. How is performing an employee that does not like his work? როგორ მუშაობს თანამშრომელი, რომელსაც არ მოსწონს თავისი სამსახური? And 1/3 are actively against their company. და 1/3 არის აქტიურად წინააღმდეგი ამ ყველაფრის, ეწინააღმდეგება კომპანიის განვითარებას. So every company is sitting on a real treasure. ანუ ფაქტობრივად თითოეული კომპანიას გააჩნია შეგნით ნამდვილი საგანძური, that they can exploit. რომელიც შეუძლია რომ გამოიყენოს. So this is our vision of leadership. It's not just to make nice. It's a combination in which the employees are more inspired and the company benefits. ეს არის ჩვენი ლიდერშიპის ხედვა. მიზანი არ არის რომ უბრალოდ რაღაცეები გავაუმჯობესოთ, საუბარი არის იმაზე, როდესაც თვითონ თანამშრომლებიც უფრო მოტივირებულები არიან და კომპანიაც რა თქმა უნდა ამით ხეირობს. I was speaking with someone who said, "Okay, can you evaluate how many times?" ვესაუბრებოდი ვიღაცას და ჩამოვარდა საუბარი იმაზე, შეგვიძლია შევაფასოთ ეს. I said we never made the statistic, but personally I experienced that in my company. ვუპასუხე რომ პირადად არასდროს ჩამიტარებია კვლევა და სტატისტიკა არ შემდგენია, თუმცა მსგავსი რამ გამომიცდია საკუთარ კომპანიაში. Because in 2001 my competitor bought my supplier. იმიტომ რომ 2001 წელს ჩემმა კონკურენტმა იყიდა ჩემი მომწოდებელი. And I lost 97% of my turnover. და შედეგად მე ჩემი ბრუნვის 97% დავკარგე. So if the employees were not inspired, we would not have survived. და ჩემი თანამშრომლები რომ არ ყოფილიყვნენ შთაგონებულები და მონდომებულები, ასეთ შემთხვევაში ჩვენ უბრალოდ ვერ გადავრჩებოდით. A few years later we were shipping 4 times as many goods, making 4 times more invoices. რამოდენიმე წლის შემდეგ ჩვენ 4-ჯერ მეტ ბრუნვაზე გავედით. With less than 50% of the workforce. მაშინ როდესაც თანამშრომელთა 50%-ზე ნაკლები დავიდოვით. So I say 8 times is something you can expect. და ამიტომ ვამბობთ რომ შეიძლება 8-ჯერ გაიზარდოს თქვენი შედეგები. So leadership is worthwhile investing. Like you buy a machine. ლიდერშიპი არ ღირს ლიდერშიპში ინვესტიცია, ისევე როგორც მაგალითად მანქანა დანადგარი შესყიდვა. But Sami, it's also worth to mention that the question still remains. I cannot call it a dilemma, but it's sort of how to choose among these among these different options.
And sorry, body shape. And would you qualify personally yourself, Leo Institute's competitive advantage in this regards? But my point still is how to choose, how to make a choice. მაგრამ სამი კითხვა ჯერ კიდევ არის, როგორ ავარჩიოთ? ბაზარზე არის ამდენი კურსი, ამდენი ვარიანტი და მრავალფეროვნება, როგორ უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება, რომელი კურსი შევარჩიოთ და რა შემდგომარეობს ლეო ინსტიტუტის უპირატესობა? I think the first step before choosing is to clarify what you want to get. ჩემი აზრით, პირველ რიგში გადაწყვეტილების მიღებამდე უნდა განსაზღვროთ რისი მიღება გინდა. Do you want to give it like you give a bonus to your employees so that they feel good of doing an activity together? რის გაკეთება გინდა რომ უბრალოდ თანამშრომლებს დავუშვათ საჩუქრად გაუშვათ თანამშრომლები ტრენინგზე, რომ მათ ბონუსის სახით უფრო მოტივირებულები იქნონ რამე რაღაცას ერთად აკეთებენ. Do you want to see which values you have and which values you want to get? გინდა რომ დაინახო უკვე შედეგად რა ღირებულებები გააქვს და რა ღირებულებები შეგიძლია რომ მიიღო? Or you are clear that you want them to work better together. თუ ცხადად გესმით რომ გსურთ რომ მათ უკეთ იმუშაონ ერთად. If you are clear that you want them to be inspired and work better together, this is our specialty. თუ ცხადად გესმით რომ გსურთ რომ მათ უკეთ ითანამშრომლონ ერთად და ამით გაზარდოთ თქვენ შედეგები, აი ეს არის ჩვენი სპეციალიზაცია. Now, there is an important point before I say how to choose. თუმცა არის ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი გასათვალისწინებელი, სანამ ვიტყოდე როგორ უნდა გააკეთოთ არჩევანი. Which is how to stop when you have chosen a company, even us, and when to stop. I think it's important to... When to stop? Yes, because a lot of people continue because they are told, it takes time. It's true that change takes time. But it's like a diet. If you start a diet and you want to lose 10 kilos, if after a month you have lost nothing, the diet is not working for you. საკითხი, რომელზეც მინდა რომ ასევე გავამახვილო ყურადღება, არის ეხება იმას, თუ როდის გავჩერდეთ, როდის უნდა შეწყვიტოთ ეს განვითარება. მართალია, რომ საკუთარი თავის განვითარებას და წინსვლას დრო უნდა და ეს არის პროგრესი და არ არის დავუშვათ ერთ დღეში არ ხდება. თუმცა, მაგალითად, თუ თქვენ გადაწყვიტეთ, რომ დაჯდეთ დიეტაზე და ერთი თვე იცავდით დიეტას და არანაირი შედეგი არ მიიღეთ, დიეტა არ მუშაობს. So if after each intervention you don't have a significant progress, you should stop. ამიტომ თუ თითეული მსგავსი კურსის გავლის შემდეგ და ჩარევის შემდეგ თქვენ ვერ ხედავთ შედეგს, უნდა გაჩერდეთ. Don't be patient. It makes no sense. მხოლოდ იმიტომ არ გაიაროთ, რომ პოპულარულია რაღაცა. It's very important to see progress at each step. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ განვითარების თითოეულ ნაბიჯზე, თითოეულ ეტაპზე დაინახოთ შედეგები. When people go out from our seminars, we want to make sure that they are going to change something Monday morning when they go to the office. როდესაც ადამიანები ტოვებენ ჩვენ სემინარს, ჩვენ ვრწმუნდებით იმაში დაგვჯერა, რომ ორშაბათს როდესაც დაბრუნდებიან სამსახურში, უკვე შეიტანენ გარკვეულ ცვლილებებს. They will know to give a feedback that is inspiring, to have a conversation that is constructive. მათ სურვილი აქვთ და უკვე შესაძლებლობაც, რომ დაუბრუნონ თავიანთ თანამშრომლებს უკავშირი, რომელიც არის კონსტრუქციული და უნდათ, რომ დიალოგი კონსტრუქციულად გამართონ. They will try to not irritate their colleagues. ეცდებიან, რომ თავიანთ თანამშრომლები არ გააღიზიანონ. They need to have progress each time. ყოველ ჯერზე უნდა იყოს ხილვადი შედეგი. But at the same time, I don't know whether you will agree with me or not, Sami, but people are still sort of, and you mentioned about some percentage within the company, putting as a sample that people are still resistant to change. Absolutely. როგორც თქვენც აღნიშნეთ, ჯერ კიდევ ადამიანებს არ უნდათ ცვლილება. მზად არ არიან ამისთვის. A lot of them speak, deliver some messages, but by the end of the day, no changes at all. მეორე მათგანი რაღაცაზე საუბრობს, რაღაც მესეჯებს აზიარებს, თუმცა დღის ბოლოს ცვლილება არ უნდათ. Let me do the following in this regards to present Leo Institute competitive advantage once more again with your personal help in the following way. What makes you sure
that you personally, with your help, this change will definitely happen. ვეცდებით თქვენი დახმარებით კიდევ ერთხელ ხაზი გაუსმო ლეო ინსტიტუტის უპირატესობას. რატომ ხართ დარწმუნებული, რომ თქვენ შეგიძლიათ და თქვენი დახმარებით ადამიანები შეძლებენ შეცვლას და გაუმჯობესებას? We have scheduled this one-year program. At the beginning of the program, there will be an evaluation. ჩვენ დავგეგმეთ უკვე გვაქვს ამერწლიანი პროგრამის დასაწყისში იქნება შეფასების ეტაპი. With the skills they want to improve. და ასევე გამოვკვეთთ იმ უნარჩვევებს, რომელთა გაუმჯობესების სურვილიც აქვთ. This is not our competitive advantage. Everybody can decide skills to improve. ეს არ არის ჩვენი კონკურენტული უპირატესობა, ნებისმიერ შეუძლია მიიღოს გადაწყვეტილება და მოიფიქროს რა უნარჩვევების გაუმჯობესების სურვილი აქვს. The difficulty I see in many companies, the difficulty to change comes from our survival mechanism. ჩემი აზრით და ჩემი დაკვირვებით ყველაზე დიდი სირთულე, რომელსაც ხედავ კომპანიებში და წინაღობი ცვლილების წინაშე არის ის მდგომარეობს ჩვენს თვითგადარჩენის მექანიზმში. And all my belief where I know I am right, things are like this, things are like that, and I have no flexibility in my beliefs. ადამიანებს გვაქვს გარკვეული რწმენები და ჩვენ ხედავთ და სამყაროს ვაფასებთ ამ რწმენების ჭრილში და არ ვართ მოქნილები, რომ სხვა იდეები შევითავსოთ. Let's take a team of 10 top managers making a team. განვიხილოთ მაგალითი 10 top მენეჯერი, უმაღლესი რგოლის მენეჯერი, რომელიც გუნდში მუშაობს. Each one is sure to be right. თითეული მათგანი დარწმუნებულია, რომ მართალია. Yes or no? Each one is sure to be right. ყველა დარწმუნებულია, რომ მართალია. So if they don't learn to take distance with their being right, თუ ვერ ისწავლიან რომ მოშორდნენ ამ რწმენას და დაუშვან რომ შეიძლება they will ცდებოდნენ, never be able to make a team. ვერასდროს შექმნიან წარმატებულ გუნდს. And it is what happens. და სწორედ ეს ხდება ხოლმე It happens everywhere. ყველგან. If we succeed to do it, it comes from the origin of the methodology. ჩვენ ვახერხებთ შედეგების დადებას, იმიტომ სწორედ მეთოდოლოგიის დასაბამიდან. In 1982, my wife got sick. She's given a few months to live. Instead of that, she did 17 years. 1992 წელს, როდესაც ჩემს მეუღლეს დაუდგინდა სიმსივნე და მხოლოდ რამოდენიმე თვე დაუდგინეს სიცოცხლისთვის, რეალურად მან 17 წელი იწოცხლა. And Leo helped us have flexibility with what we believe, what we don't believe. If we don't have this flexibility, we cannot be open to something different. ლეო დაგვეხმარა იმ მომენტში, რომ გქონოდა მოქნილობა იმასთან დაკავშირებით, თუ რისი გვჯერა და რისი არ გვჯერა. თუ ჩვენ არ ვიქნებით მოქნილები ამ მიმართულებით, ჩვენ ვერასდროს დავუშვებთ და ვერასდროს დავინახავთ რაღაცა განსხვავებულს, რაც ჩვენ სისტემაში ჯერ არ არის. If I am not open to something I don't believe and I am sure I am right, how can I change? თუ მე არ ვარ ღია ცვლილებებისადმი, თუ არ ვარ ღია იმისადმი, რომ შეიძლება რაღაცა მეშლებოდეს, როგორ შეიძლება შევიცვალო? So the change our competitors get is often a cosmetic change. They speak better, they know how to, I don't know how to say it, but you see what I mean. How to form, yeah. ძირითადად კონკურენტების შედეგები მდგომარეობს უფრო კოსმეტიკურ შელამაზებაში, რაც ფაქტობრივად But if you don't challenge yourself, there is no change. And no chance. No chance. მაგრამ თუ რეალურად სიღრმისეულად არ შეცვლით საკუთარ თავს, ასეთ შემთხვევაში რეალურ ცვლილებას გრძელვადიან პერსპექტივაში ვერ დადებთ და შანსიც არ აქვს. And really Leo showed us how to do it. და ლეომ დაგვანახა, როგორ შეიძლება ეს გავაკეთოთ. And since 40 years now we have helped many teams. და უკვე 40 წელია ბაზარზე საკმაოდ ბევრ გუნდს დავეხმაროთ. And you go on and you continue. And really, I would love to do this in Georgia, because in Georgia I see, if you take the young generation, almost all want to start their own company. და ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ეს გავაკეთო საქართველოში. მაგალითად, თუ განიხილავთ ახალგაზრდა თაობას, და ფიქსირებთ, შემჩნევთ, რომ
თითქმის ყველას უმრავლესობას სურვილი აქვს საკუთარი კომპანია შექმნას. Statistics shows that 1/3 of the young generation want to start their own company. სტატისტიკის მიხედვით საქართველოს მოსახლეობის ახალგაზრდების მესამეც სურვილი აქვს საკუთარი ბიზნესის შექმნას. It means they have this entrepreneur fiber inside. რაც ნიშნავს, რომ მათ შინაგანად აქვთ ეს ენტერპრენიული მიმართულება და You put them სულისკვეთება. in a regular old style enterprise, they die. და როგორც კი თქვენ ამ ადამიანებს დაასაქმებთ ძველი სტილის რაღაც სტანდარტულ They are კორპორაციაში, undervalued. უბრალოდ შინაგანად They get მოხდებიან. bored. ისინი მოიწყენენ, თავს დაუფასებლად იგრძნობენ. So there is a real treasure to develop. აქედან გამომდინარე, Even in Georgia, even maybe more than other countries. ამიტომაც ვთვლი, რომ არსებობს საგანძური, რომლის განვითარებაც შესაძლებელია და განსაკუთრებით საქართველოში. I brought you a gift. It's a book on how to give feedback. მოგდენ საჩუქრად წიგნი იმასთან დაკავშირებით, რომ როგორ შეგიძლიათ, როგორ უნდა დააბრუნოთ უკავშირი. It covers the 4 types of feedback. წიგნში განხილული არის უკავშირის ხელოვნების 4 მეთოდოლოგია. Thank you so much for the very interesting interview. სამი კოენი, ლეო ინსტიტუტის დამფუძნებელი. დიდი მადლობა ეკა პაპიაშვილს, რომ დაგვეხმარა ამ ყველაფრის ქართველი მაყურებლისთვის და მსმენელისთვის გადაცემაში.